ბათუმის შოთა რუსთაველის უნივერსიტეტში საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამფუძნებელი კრების 100 წლის იუბილეი აღინიშნა. ამ დღესთან დაკავშირებით რამდენიმე ღონისძიება გაიმართა. დღესვე მოიწყო ფოტოგამოფენა, სადაც წარმოდგენილი იყო სტამბულის ქართულ სავანეში დაცული ფოტომასალა. უნივერსიტეტის ფოიეში, სადაც არის გამოფენილი ორიგინალები, პირველწყაროები, მასალა, რომელიც ჩვენი მკვლევარების მიერ მოპოვებული სტამბულის ქართულ სავანეში და ეხება ეროვნული მთავრობის კონკრეტულად დამფუძნებელი კრების მუშაობას და შემდგომ უკვე ემიგრაციაში მყოფი მთავრობის მუშაობას. ჩემი მოხსენება ეხებოდა ამ დამფუძნებელი კრების არჩევნების წესს, საარჩევნო პროცესს, არჩევნებში გამარჯვებულ პოლიტიკურ ძალებს, თვითონ სტრუქტურულ ორგანიზაციას დამფუძნებელი კრებისა და შემდგომ მოკლედ მის საკანონმდებლო საქმიანობის სხვადასხვა მიმართულებას.